ამ დროისთვის ჩვენს ქვეყანაში 100,000 ადამიანი ონლაინ კრედიტით სარგებლობს. 20-დან 65-მდე მოხალხეების მნიშვნელოვანი ნაწილი ერთდროულად რამდენიმე კომპანიის მოვალეა. თუმცა მათი უმეტესობისთვის ინტერნეტზე დიდი ხანია პრობლემურ ვალდებულებად იქცა. რადგან ჩვენი უფლებების შესახებ და ონლაინ კომპანიებიდან ეგრეთ წოდებული მარტივი სესხი გამოგვაქვს. რატომ ხდება, როდესაც გამოტანილი თანხი სანაცვლოდ თუნდაც 10-მაგი ოდენობით ძალიან მცირე დროში უკან დაბრუნება გუწევს და ვინ ახორცელებს მუქარასათვის ეწოვას მოხმარებლისგან თანხის ამოღების სანაცვლოდ. მოვალეთა რეესტრის ნეგატიურ სიაში ჩანაწერთა რაოდენობამ არაოფიციალური ინფორმაციით მილიონს გადააჭარბა. პრობლემური სესხების უმეტესი წილი მცირე თანხიან ონლაინ სესხებზე მოდის. სესხებთან პრობლემები დაბალ შემოსავლიან კლიენტებს აქვთ, რომელთა ფინანსური ვალდებულებები მინიმალური თანხის სანაცვლოდ მცირე დროში კატასტროფულ ზრდას განიცდის. ამის ფონზე კი ონლაინ კრედიტით მოსარგებლებთა დიდი ნაწილი სესხის დაფარვას ვეღარ ახერხებს. აღებული მა 500 ლარი გითხარი, 120 ლარი იყო პროცენტი და სამდღეში დაემატა 300 ლარი ზემდა. სამი არა, ერთ კვირაში. ერთ კვირაში დაემატა 300 ლარი ზემდა. ან ახლა გამოდინარ, გამოდის რომ 500 ავიღე, 106 იყო პროცენტი, 606 გამოვიდა და ამას დამატებული, ანუ 606-ის ყოველ დღე დაემატა პირობითად 10-20 ლარი, მერე გახდა 626, მერე ამ თანხის ემატება ყოველ დღე. გაზდრაც იზრდება, თანხა ამატებენ ძილს ერთიანად. გიორგი გელოვანი 20 წლის იყო პირველად ონლაინ სესხი რომ გამოიტანა. არც მაშინ და არც ახლა არსად მუშაობს, თუმცა თანხა ანგარიშზე უპრობლემოდ დაუსვეს. იმისთვის რომ გამოტანილი დავალიანება დროულად დაეფარა, მეორე ონლაინ კომპანიას მიმართა და იქ აღებული თანხით პირველი გადაფარა. ასე გაგრძელდა თვეები და საბოლოოდ გიორგი პრობლემურ მევალეთა სიაში ჩაეწერა. მისმა დავალიანებამ რამდენიმე 1000 შეადგინა. ამ პერიოდში კომპანიების მხრიდან ასობით სატელეფონო ზარი, წერილები თუ მკაცრი გაფრთხილებები ყოველდღიურად მისდის. მოდის მესიჯები წერიაში, ანუ საზღვრებთან დაკავშირებით დაგეკეტავენ საზღვარს, დაგჭირდეს საზღვარზე არ გადაგიშვებენ, ნუ ეს ტყუილია. არის რაღაცა სამართან დამცავებს გადაეცემა ჩემი პირადი საქმე, ნუ როცა ალბათ ქუჩაში ხვდებიან დამინახავენ გამაჩერებენ. არი უძრავქონების დაყადაღება, მაგრამ იმის წაღება გაგაღიმცხდება არ აქვს, გადაღასადებენ. თუ ვერ დააბრუნენ თავის დროზე, წერია ასეთი რაღაცა, რომ თაღლითურად მიისაკუთრე კომპანიისგან თანხა, კონკრეტული ცივი თანხა რაც დაგიმკიცა, თაღლითურად აიღე და არიხდი, ანუ მოპარე თაღლითურად. ამის გამო ის გიჩივის სამართან დამცავებთან თაღლითური რაღაცა მოხდეთ გასამართლებენ ამის გამო. სატელეფონო ზარები ხორციელდება გიორგის მეზობლებთან, მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან. ის რომ მევალის შესახებ ინფორმაციის მესამე პირზე გადაცემა ხდება, ამას ჩვენთან საუბარში არაერთი რესპონდენტიც აღნიშნავს. ბანკიდან არის SMS-ი გამოგზავნილი, თუ არ გადაიხდით სესხს, მოგაკითხავთ სახლში, ვიცით თქვენი მისამართი და დაგიყადაღებთ გონებას, რომელიც თქვენ სახელზეა. მერე რამდენიმე ხნის შემდეგ ქუთაისში, ანუ სადაც ადრე ვცხოვრობდით, იმის მეზობელი შეგვეხმიანა, რომ კითხულობენ შენ შვილსო, როგორ რაღაც სესხთან დაკავშირებით, სად არის, ცხოვრობს თუ არა მანდ, რომელიც ეს სახლი, დედაჩემი სახლი და მამაჩემის გაყიდულია დაახლოებით 3 თუ 4 წელია. საიდან ქონდათ ეს ინფორმაცია, არ ვიცი, იმ მეზობლის ინფორმაცია, თვითონაც სხვის სახლში ცხოვრობს ის მეზობელი, მაგრამ უბრალოდ არ ვიცი ახლა საიდან მიიღეს. ურეკავდნენ ესე იგი იმას, რომ სად არის ესე და ეს ადამიანი. როგორ მუშაობს სწრაფის სესხის გამცემი ორგანიზაციები, რომლების თანხას მაქსიმუმ 1500 ლარის ოდენობით გასცემენ. პირველი სესხი ხშირ შემთხვევაში უფასოა. მომდევნო თანხის გამოტანის საკომისიო კი საშუალოდ 19-20%-ით განისაზღვრება. ოღონდ ეს ყოველთვიური პროცენტი არა წელიწადში 240%-ს აღწევს. სესხებს შეუძლია სესხის გადავადების მოთხოვნაც, თუმცა ამ შემთხვევაში სესხის გახანგრძლივებისთვის საშუალოდ ძირი თანხის 20%-ის გადახდა მოუწევს. თუკი ამ პერიოდის განმავლობაში მსესხებელი კრედიტს ვერ დაფარავს, გადავადების მოთხოვნა კიდევ რამდენიმეჯერ შეუძლია. მომხმარებელი ამ ვადებში თუ ვერ ჩაეტია, მის სესხს ერთჯერადი ჯარიმის სახით 20 ლარი და ყოველ გადაცილებულ თვეზე საშუალოდ 1.5% დაემატება. მაგალითად, ავიღეთ სესხი ერთი თვის ვადით 300 ლარის ოდენობით. ამ შემთხვევაში თვის ბოლოს მსესხებელ კომპანიას 360 ლარი უნდა დაუბრუნოთ. თუ კრედიტს დროულად ვერ დაფარავთ და სესხის 30 დღით გახანგრძლივებას მოითხოვთ, ამისთვის საკომისიო სახით 60 ლარი უნდა გადაიხადოთ. კიდევ ორჯერ გადავადების მოთხოვნის შემდეგ 300 ლარიან სესხზე მხოლოდ საკომისიო სახით თქვენს მიერ გადახდილი თანხა 180 ლარია.
თუმცა თქვენ ისევ გრჩებათ დასაბარი ძირი თანხა პლუს 100% სარგებელი, ანუ 360 ლარი ხელუხლებელი რჩება. თუკი ამ პერიოდშიც ვერ მოახერხეთ ცესხის დაბრუნება, ვალს ერთჯერადი ჯარიმა 20 ლარი და ყოველდღიური პირგასამტეხლო 5 ლარი და 40 თეთრი დაემატება, რაც 30 დღეში დაახლოებით 165 ლარია. ჯამში სამჯერ გადავედევის მოთხოვნის შემდეგ და ერთი თვის პირგასამტეხლოს დარიცხვის შემდეგ თქვენი სესხი კიდევ უფრო ძვირდება და თანხა 725 ლარამდე იზრდება, რაც ძირი თანხის 244%-ია. საბოლოოდ, თუ თქვენ მთელი წელი ვერ შეძლებთ აღებული სესხის დაბრუნება, კომპანიისთვის დასაბრუნებელი თანხა კოლოსალურ მასშტაბებს აღწევს. ამ დროისთვის მევალე გადახდის უუნარო ხდება და სესხებელსა და გამსესხებლის ურთიერთობაში მესამე პირი ჩნდება, ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანია, რომელსაც ონლაინ წარმომადგენლები ურჩი კლიენტების საქმეს გადასცემენ. ძიმე პერიოდი მევალისთვის ამ დროიდან იწყება. მესიჯიც მაქვს იმას, რომ სირენების ხმას მასმენიებენ, რომ აი ახლა გამოსულია ეკიპაჟი, საპატრულო, უნდა დაგიჭირონ, დაგაპატიმრონ. ასეთ სისტემატურად დამერწმუნეთ, რომ ერთი ქალბატონი მეუბნება იმის ხმას მასმენიებდნენ, რომ დიდი საპირთო მანქანის ხმას ავეჯი უნდა წავიღოთ, ახლა უნდა მოსული ვართო, რომ აგერ კორპუსის დაბლავ დგევართო. ყველაფერზე მიდიან. ამომღები კომპანიები რეკავენ ყველა ეგრეთ წოდებულ პრობლემურ კლიენტთან, მათ ოჯახის წევრებთან, თანამშრომლებთან, მეზობლებთან და რაიონის გამგებლებთანაც კი. დავუკავშირდებით ახლა მეზობლებს, დავუკავშირდებით ის წუნებულს, გამოგიგზავნით ოპერატორ ჯგუფს. ნებით არ გადაიხდით სასამართლო ძალით გადაიხდით. ეხლა დაგემშვიდობთ. რატომ ჩანდებოდი? ოპერატორ ჯგუფის ხელმძღვანელი ზარცელოზე აუცილებლად დაგიხავშროთ. ეხა დავაფიქსირებ მეწინააღმდეგობას და ყვარელი წოფებ საბუეში დავუკავშირდები საჯარო სკოლის დირექტორს და წმუნებოს, რომ ოპერატიული გამოგზავნო მისაბერზე. თუ ეს კიდე კი ბატონო, ესე დავასრულოთ ამ სესხის ისტორია. ეს კადრები ფარულად ჩვენმა ჟურნალისტმა ერთ-ერთ ამომგებ კომპანიაში გადაიღო. ის სამსახურის დაწყების მოთხოვნით სტაჟირებას დანარჩენ 100-მდე პრაქტიკანტთან ერთად 2 დღის განმავლობაში გადიოდა. თავარი ტრენერი მათ ასწავლიდა ყველაფერს, რაც მევალესთან ურთიერთობას ეხება. პირველი ურჩ გადამხდელთან საუბრის ტონის განსაზღვრა. ყველაზე მთავარი, რაც ჩვენი ერთ-ერთი კოლ-ცენტრის მთავარი ბერკეტი არის, რამდენად შეეწუხებ თვითონ მსესხებელს. ყველაზე საუკეთესო ხერხი იმის, რომ ვიღაცა შეაშინო არის ის, რომ შენც გაბრაზდე. მსესხებელზე მაქვს საუბარი. ეხა ის შენ თუ უხეშად და აგრესიულად დაგელაპარაკება და შენ განაკიდან შეშნებულ პოზიციას მიიღებს, გამოვაის, რომ მან თავისი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რაც უნდა და ის გააკეთა. იმიტომ რომ მსესხზე ერთი პირა არ დაურეკავენ. იმში თქვენი შეხება, როცა თვითონ კლიენტზე საუბრე, წინააღმდეგი იყო გადახდაზე დაახლოებით 4 დღეში, ისევ დაურეკე, იგივე დაფიქსირა, ამის შემდეგ მოიწია დედამისის ნომერი დედამისთან დავრეკე და ამომღები კომპანიის თანამშრომლებისთვის ხელმისაწვდომია მოქალაქეების პირადი მონაცემების ბაზები, სადაც თითოეულ ადამიანზე, მის ოჯახის წევრზე, ნათესავებსა თუ მათ კუთვნილებაში მქონე პირად ქონებაზე ინფორმაციას იძიებენ. ამგვარ საიდუმლო ცნობაზე ხელმისაწვდომობას კი კლიენტზე ზეწოლისთვის იყენებენ. ყოველთვის როცა მსესხებელს ურეკავთ, ეს რაღაცა უნდა გქონდეთ მოძიებული მისი ქონება, იმიტომ რომ მსესხებელი, რომელსაც ესაუბრები და არის აქვს რაღაცა უფიქსირდება რაღაცა ქონება, მას ყოველთვის სხვანაირად ესაუბრებით, უკონკრეტებთ, რომ ეს საკუთრებაში არსებული აი ესა და ეს ამდენი კვადრატული სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთია თუ რაც არის, ისევ თქვენ საკუთრებაშია და აღსრულების შემდგომ მოხდება ამის რეალიზება. როცა ეთქო დავიყადაღდებათ სახლში არსებული მოძრავი ნივთები, პირველი იქიდან მოდის ეგეთი პასუხი, ეგეთი რაღაცა კომენტარი. ჩემ სახელზე არაფერი არ არის. ხო, რა თქმა უნდა, ჩემ სახელზე არაფერი არ არის, ვერაფერს ვერ წაიღებთ. და ამ დროს თქვენ უხსნით. კი ბატონო, თქვენ სახელზე არაფერი არ არის, მაგრამ ამის წასაღებად მე არ მოვალარ ჩვენი კომპანიის თანამშრომელი. ეს უკვე მე არ მეხება, როდესაც აღმასრულებელი აღსრულების პოლიციასთან ერთად თქვენს მიერ ხელშეკრულებაში მითითებული მისამართზე მოვა, აღწერს ნივთებს და გაიტანს აუქციონზე, შემდგომ უკვე მესაკუთრემ უნდა იდაოს იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის მისი საკუთრება ნივთები და არა მსესხებლის.
გია ტარიელაძე საქართველოს ონლაინ არასაბანკო საკრედიტო ასოციაციის თავმჯდომარეა, ამავდროულად ერთ-ერთი მსხვილი სწრაფი ონლაინ კრედიტ კომპანიის წარმომადგენელი. ისინი, როგორც ყველა სხვა ონლაინ კომპანიის წარმომადგენლები, პრობლემური სესხის ამოღებას ხელშეკრულების საფუძველზე მესამე პირს თხოვენ. რამდენად ჩდება სტანდარტში, როდესაც ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციების თანამშრომლები და წარმომადგენლები კონკრეტულ მევალის, მეზობელს, ნათესავს, ოჯახის წევრს, თანამშრომელს ურეკავენ და ატყობინებენ, რომ მას აქვს სესხი და თუ არ დაფარავს ის ამ სესხს ინფორმაციას აწვდიან. ეს რამდენად არის პერსონალური ინფორმაციების დარღვევა, ანუ მესამე პირზე გადადის ინფორმაცია, რაც სულაც არ უნდა იმ ადამიანს რომ იცოდეს, თუნდაც მისმა დედამ, რომ ამ სესხი აქვს. ხელშეკრულებაში, რომელიც იდება მომხმარებელსა და სესხის გამცემ ორგანიზაცია შორის, გათვალისწინებულია პირობები, რომელიც კომპანიებს აძლევს შესაძლებლობას, რომ თვითონ სესხებლის მიერვე მითითებულ საკონტაქტო მისამართებზე მოხდეს დაკავშირება. თუ ამაზე ხდება გადაცდომები და ანუ თუ დგება რაიმე ესეთი ფაქტი, რომ კომპანია არღვევს მასსა და მსესხებელს შორის დადებული ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ფარგლებს და მაგალითად ურეკავს ისეთ პირს, რომელთან დარეკვის უფლებამოსილებას მას არ აუღია ამ სესხებლისგან, ეს არის ჩვეულებრივი კანონდარღვევა. ხელშეკრულებაში ესეც წერია, რომ თქვენ ხელშეკრულებას უფლება აქვს, რომ ჩემს მეზობელთან მივიდეს იმიტომ, რომ ეს სესხება. ხელშეკრულებით შეიძლება იყოს გათვალისწინებული კომუნიკაციის საშუალება, როგორც სატელეფონო, ასევე ფიზიკური კომუნიკაციის საშუალებით მისამართზე მისვლით, იმიტომ რომ ამ მისამართს თვითონ ეს ადამიანი უთითებს. თუმცა თუ მოხდება კიდევ ერთხელ ზუსტად ანალოგიური შემთხვევა, რაც სატელეფონო კომუნიკაციის დროს, თუ მოხდება სხვა მისამართზე მისვლა, არა იმაზე, რომელზეც ნებართვა აქვს აღებული კომპანიას მსესხებლისგან თვითონ, ხომ? თუ მოხდება იგივე თქმა წერილის გაგზავნა სხვა მისამართზე და ასე შემდეგ, რომელიც არ იყო ხელშეკრულებით გათვალისწინებული, კიდევ ერთხელ ამას ჭირდება სამართლებრივი შეფასება. ონლაინ კრედიტის კომპანიების მიერ დაქირავებულ ამომღებ კომპანიებს არაფერი აქვთ საერთო სახელმწიფო აღსრულების ეროვნულ ბიუროსთან, რომელიც ერთადერთი აღმასრულებელია ჩვენს ქვეყანაში. განმარტება იმის შესახებ, რომ მევალეებთან მუქარის შემცველ სატელეფონო ზარებს ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები არ ანხორციელებენ, ბოლო პერიოდის განმავლობაში მათ არაერთხელ მოუწიათ. ჩვენ ვაცხადებთ და ვაცხადებთ ამას ღიად და მკაფიოდ, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროდან ამგვარი შინაარსის ზარები, ანუ რომელიც შეიცავს მუქარას, შანტაჟს და რაღაც ესე ვთქვათ, ან მუქარის შემცველ რაღაც ღონისძიებების მოშველიებას, ასეთი შინაარსის ზარები ბიუროდან არ ხორციელდება, არ ახორციელებს არც ერთი აღმასრულებელი. შესაბამისად, ზარი ან მობილური შეტყობინება, რომელიც ჩაუვარდება კონკრეტულ პირს და იქ იქნება მუქარა, იქნება შანტაჟი, ეს არის ზუსტად ის ნიშანი, რომელიც უნდათ უნდა განაცხოვოს მოქალაქემ და უნდა მომართოს ბიუროს და უნდა ჩააყენოს საქმის კურსში, რომ მან მიიღო ასეთი შინაარსის შეტყობინება, ან განხორციელდა ამგვარი მოცემულობის ზარი და მოითხოვოს ამ ზარის იდენტიფიცირება. სესხების გამცემის მიერ დაქირავებული ამომღები კომპანიები პრობლემურ კლიენტებთან ურთიერთობისას აქცენტ სასამართლო წარმოებაში საქმის გადაცემაზე აუცილებლად აკეთებენ. მათ მევალე უნდა დაარწმუნონ, რომ სასამართლო დავის შემთხვევაში გაცილებით მეტი თანხის გადახდა მოუწევთ. 2000 დოლარზე არის ონლაინ სესხების ძირითადი დავები და ვაჟის თანხა შეადგენს 50 ლარს. და იქაც აღსრულებაში 50 ლარს, მაგრამ ჩვენ 50 ლარს არ ვეუბნებით. ვეუბნებით პირობითად 200 ლარს, 100 ლარს, რა ვიცი. გააჩნიან სესხების თუ შენ თუ ყველაფერს ამ დეტალურად დაუხსნი, დამიჯერე, მას აუცილებლად შეეშინდება. შენ როდესაც ადამიანს ესაუბრები რიცხვებით და ეუბნები, რომ შენი 730 ლარიანი სესხი გაიზრდება პლუს 100 ლარი სასამართლო ხარჯი, პლუს 100 ლარი საახსრულებლო ხარჯი, ეს 930 ლარი და ამ 930 ლარის, რომელთაც გაზრდილია თქვენი თანხა, მე შემიძლია 500 ლარში განულება. ეს 500 ლარი შემიძლია გაგიყოთ ორ თვეზე. როცა ამ ყველაფერს რიცხობრივად უხსნი შენ და უხსნი იმ შედეგებს, რაც მოყვება, ის აუცილებლად დაფიქრდება. შეიძლება იმ წუთას უარი გითხრას, შეიძლება გაბრაზებულმა ტელეფონი გაგიჩიშოს, მაგრამ შენ უნდა უთხრა ნინო ეგეთი რაღაცა მსესხებელს.
კი თქვენ მართალი ხართ, სასამართლო გადაგინაწილებს თანხას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი კომპანიის წარმომადგენელი ამაზე თანახმა იქნება. თუ ჩვენ თანახმა არ ვიქნებით, მოსამართლე თვითნებურად თვეებზე ვერ გადაანაწილებს, კანონმდებლობით მას ამის უფლება არ აქვს. შენ ეს ამბავი ისე უნდა მიაწოდო და ისე უნდა მოუყვე, ისე უნდა აუხსნა, რომ მან შენი დაიჭეროს. ეს არის გადანაწილებასთან დაკავშირებით და ამის შემდეგ ყოველთვის იცოდეთ. თანხების გადანაწილება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი კომპანიის წარმომადგენლის ნებართვის საფუძველზე. სხვა შემთხვევაში არა. ის რომ სასამართლოში საქმის წარმოება მოვალესათვის უკეთესი შედეგის მომტანია, ამაზე იურისტები მკაფიო განცხადებას აკეთებენ. რეალურად სასამართლო არის უფრო უკეთესი შედეგის მიღების საშუალება. ასე რომ ვთქვათ, ვინაიდან სასამართლო ეტაპზე შესაძლებელია ზედმეტად მაღალი პირგასამტეხლოების შემცირება, რაც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მომხმარებლისთვის უკეთესი ფინანსური შედეგის მომტანია. სასამართლოში პირგასამტეხლოების შემცირების პრაქტიკა არსებობს საბედნიეროდ და ამ მხრივ მოქალაქეები უფრო მეტად დაცულები არიან, თუ კი საქმე სასამართლომდე მივა, არ მოუწევთ კოლოსალური თანხების გადახდა. თუ ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ისინი დათმობაზე არ მოდიან და ან ჯარიმას არ გვპატიობენ, მაშინ რა თქმა უნდა, ანუ სასამართლომდე თუ მივიყვანთ საქმეს, სასამართლოც აღიარებს იმას, რომ თუ ჯარიმის ოდენობა არის ძალიან დიდი, მიმართავს თვითონ ამ ონლაინ სესხების კომპანიას და ეტყვის მათ, რომ ანუ ეს ჯარიმის რაღაცა ნაწილი ჩამოეწეროს. ბალის ამომღები კომპანიები იგივე თვით დაჯერებულობით აწვდიან ინფორმაციას მევალეებს პირადი ქონების, ანგარიშების, უძრავი თუ მოძრავი ქონების დაყადაღების და აუქციონის წესით გაყიდვის შესახებ. კომარგნებობ ნებით რო გადაიხადოთ, თქვენ თუ გინდათ რომ ყველა სხვაც დაგეკიცოთ ეს დავალიანება საკუთარ მოძრავი ნივთების გასხვისებით და რეალიზაციით, ბატონო ასე ვიდაოთ, გოჩა, არანაირი პრობლემა არ არის პირადად ჩემთვის, მაგრამ თქვენ შეგექმნება ძალიან სერიოზული პრობლემები, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ ცოტა არ იყოს, როდესაც დავალიანების თაობაზე მოდის ოპერატიული ჯგუფი, არასასე ამოვნოა, ხო? რამოდენიმე მეზობელს რო დაუკავშირდებიან და წუნებული სხვაც წინ გატარდება ეს პროცესები. კონი არ უნდა იყოს სასიამოვნო პროცესი. ონლაინ კრედიტით მოსარგებლეთა შორის არც თუ იშვიათად არიან ისეთებიც, ვინც მათი პირადობის მოწმობის ნომრით სესხი ისე გამოიტანა, რომ თავად ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონდა. თუმცა კომპანიამ სასესხო ვალდებულება საბოლოოდ მაინც მათ დააკისრათ. გამირეკა საახსრულებლოდან ვარ, რომ ვიღაც დარეჯანმა ეს სექტემბრის დასაწყისებში, სადღაც ასე 6 რიცხვისთვის. და მას პირადი ნომრით იმასნეს, მისამართზე მომაგნეს, იქ დედოფლის ყაროშიც უძებნივარ და მე არ ვიცოდი, აი გადავირიე, რას ქვია და მე ვინ პიროვნებაც დამისახელა, იქ მივედი მასთან. რა გითხრათ, რა არა. სესხი გაქვთ გამოტანილი? რას ქვია ვადავირი, მე არაფერი სესხი არ მაქვს. თქვენ უხსნიდით, რომ ეს თქვენი არაგული სესხი არის? კი, არ მაინტერესებს. თქვენ სახელზე არ მაინტერესებს. მოდი დარეკეთ, მიდით იმ პიროვნებასთან, იმის სახლში შეიჭერით. არ მაქვს უფლება. ჩემთან რა უფლება ჰქონდათ? მოვედი მეთქი, მე წაგართვით რამე, რატო მედავები თამდენი ხანით. ხო შეიძლება რომ ისეთი რაღაც მოგვარდეს, რომ სხვისი სახელით პირადი სანამ პიროვნება არ წარდგება თქვენს წინაშე, არ გააკეთონ ასეთი რაღაც. აი ეგ მოაგვარონ, თუ არა ყოველას ნება თავისია, რამდენიც უნდა გამოიტანოს და ასე ნერვების ფასად და წაიღეს ფლიანა ჩემი გული და სული. იმის გასარკვევად, რამდენად შესაძლებელია სხვისი პირადობის ნომრით სესხის გამოტანა, ჩვენ ექსპერიმენტი ჩავატარეთ. რამდენიმე ონლაინ სწრაფის სესხის ვებგვერდზე ერთი ადამიანის პირადი ნომერი და მეორე საბანკო ანგარიში მივუთითეთ. არასწორი მონაცემების შევსების მიზეზით 5 ონლაინ კომპანიისგან სესხის დამტკიცებაზე უარი მივიღეთ. კომპანია ლენდოს ვებგვერდზე კი თიკა საბანკო ანგარიში და სოფიო წერედიანის პირადობის მოწმობის მონაცემებით 100 ლარის ოდენობის სესხი მოვითხოვეთ. რამდენიმე წუთში თიკას მობილურ ტელეფონზე სესხის დამტკიცების შესახებ SMS შეტყობინება მოვიდა. ალო? დიახ. ცოტა ხანში მას ოპერატორი დაუკავშირდა და უთხრა სესხის ასაღებად ოფისში მისულიყო. სად მოვიდე თუ შეიძლება რომ მითხრათ, რომელ ფილიალში შემიძლია თანხა ავიღო? დიახ. და თან რა ვიქონიო, რა დოკუმენტი? პირადობა. დიდი მადლობა, მოვალ აუცილებლად დღეს განმავლობაში, ბატონო. თიკას მონაცემები ლენდას ოფისში არავის გადაუმოწმებია. იმის გარდა რომ მას სოფიო წერედიანის პირადობის მოწმობა გამოიყენა, სამუშაო ადგილზეც იცრა და ყოველთვიურ შემოსავალზეც ინფორმაცია არასწორად მიაწოდა.
სიგურა ყოველთ ხანასია, ხან 80-ია, ხან 150. ძრა შამპუნების საბიტუმოდან შემოხდა, მცალოჩი ვაპარებ. ანუ არასტაბილურია შემოსავალი და ამიტომ ხან 80-იც არის ვარ მოგაცხადებ. ამ ყველაფრის ფონზე თიკას ეს ხად ასილარი მაინც გადაეცა. ვისაკისრი ამჯერად ვალდებულება თანხის უკან დაბრუნებაზე თიკას თუ სოფოს უცნობია. დიდი მადლობა. ანუ ეს კონდეს მათ. ინფორმაცია რამდენი ადამიანი სარგებლობს ონლაინ კრედიტით. რამდენ შეექმნა პრობლემა პროცენტებისა თუ ჯარიმების დარიცხვის შედეგად დაკისრებული დავალიანების გადახდის ან ამომღებელი კომპანიების მიერ ნივთების სახლიდან გატანისა თუ დაყადაღების შესახებ არავის დაუთვლია. თუმცა ამ თემებზე მომუშავე ორგანიზაციების ინფორმაციით ონლაინ კრედიტების შედეგად დაზარალებულ მოქალაქეთა რიცხვი ყოველდღიურად იზრდება. ასევე მატულობს მევალეების კუთვნილი ნივთების, პირადი ანგარიშების თუ უძრავ-მოძრავი ქონების დაყადაღებისა და აუქციონზე გატანის რაოდენობაც. პრობლემური სესხები რატომ აქვს ონლაინ კრედიტებს და რატომ არიან ყავთ ბევრი უკმაყოფილო მომხმარებელი, რომელსაც გაუპრობლემდა სესხი? ჯერ ერთი საჯარო და ღია არ არის, ზოგადად რამდენი მომხმარებელი ყავს ამ ინდუსტრიას, ხო? და დამჯერად ეს არ არის პატარა ციფრი, ეს არის საკმაოდ მასშტაბური. მაგრამ სრული პასუხისმგებლობის შემდეგ განგიცხადოთ, რომ პრობლემური პორტფელის წილი პორტფელებში ონლაინ სესხების კომპანიების არ არის ისეთ დრამატული, როგორც ეს საზოგადოებაში იხატება. რომ თითქოს არა, მაგას ვერ ეტყვით ნამდვილად, თუ ესე კომერციული საიდუმლო ძახა ყველა კომპანიის. მაგიტომაც არის ეჭვები, რომ ძალიან ბევრია, ბატონო, რომ ვერ ასახელებს პრობლემურ პორტფელებს. არა, გეტყვით, ანუ იმიტომ რომ ეს არის ხა ბიზნეს მოდელი, ბიზნესის სტრუქტურა, იმიტომ რომ ჩემ კომპანიას შეიძლება სხვა სტრუქტურა, იმიტომ რომ მე სხვა რისკებს გასვლა. მაგრამ ის მაგალითად და რეალური ინფორმაცია რამდენი ყავს პრობლემური? კი ბატონო. და რამდენი ვერ ახერხებს გასვლას, ეს არის 5% სადა. კი ბატონო, გასაგებია, უბრალოდ ჩვენ ამ ეტაპზე ეს ინფორმაცია. კი ბატონო, არა, მოდი ესე ვთქვა, ძალიან დიდი არ არის. იმიტომ რომ ეს არის, მოდი მაგას მამბლოდ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რეალურად უხერხულობა შეიძლება იმ ხრივ ჩვენ გასაგებია, როგორ გასოციაცია, მაგრამ ჩვენ ვართ ერთმანეთის კონკურენტები, თუ ამ სექტორში ღია არის. ხო არ გიმალავთ, ხო პირდაპირ გეუბნებით, ეს ღია არ არის. არ არის ეს ღია ინფორმაცია, მე მაგალითად არ ვიცი, ჩემი ასოციაციის წევრები ვინც არიან, მათი პორტფელების მდგომარეობა და არც უნდა ვიცოდე, იმიტომ რომ არ არის ამის არც ამის ვალდებულება და ბიზნესურადაც არ არის წორი, რომ ჩვენ ერთმანეთს პორტფელი ისე. ამიტომ არ მაქვს ინფორმაცია. ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციების საქმიანობა ჩვენს ქვეყანაში რეგულაციის გარეშეა. კომპანიები როგორც ჩვეულებრივი შეპესე, ისე რეგისტრირდება და შემდეგ თამაშის წესებს თავად განსაზღვრავს. თავადვე აწესებენ გადასახდელ პროცენტს, საჯარიმო სანქციებს თუ პირკასამტეხლოს თანხებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბევრ შტატში აკრძალულია საერთოდ ესეთი ონლაინ სესხები და ევროპის ქვეყანაში ქვეყნებში იყო შემთხვევები, როცა ესეთი კაბალური პირობების გამო ბევრ კომპანიას აეკრძალათ საქმიანობა. ჩვენ გვაქვს გადაწყვეტილებები სასამართლოების, სხვადასხვა ქვეყნის სასამართლოებით, სადაც კომპანიებს, კონკრეტულ კომპანიებს დაუდგინდათ ბრალეულობა მათ მიერ შეთავაზებულ პროდუქტში და აეკრძალათ იმ სფეროში მოღვაწეობა და საქმიანობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწრაფი ონლაინ სესხების ორგანიზაციები მსოფლიო ბაზარზე 20 საუკუნის ბოლოსკენ გამოჩნდნენ. პირველად ამ ფინანსური სექტორის რეგულირებით კანადის ხელისუფლება დაინტერესდა. 2006 წელს ქვეყნის პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც ყველა ონლაინ საკრედიტო ორგანიზაციისთვის რეგულირების ერთიანი წესი დაწესდა. სესხის ყოველწლიური საპროცენტო განაკვეთი კი 23%-ით განისაზღვრა. ამერიკის 14 შტატში ონლაინ საკრედიტო საქმიანობა საერთოდ აკრძალულია. ფრესტაჩი დაშვებულია მხოლოდ მოკლევადიანი ონლაინ სესხების გაცემა დაბალი საპროცენტო განაკვეთით. სხვადასხვა შტატებში კი წლიური საპროცენტო განაკვეთის ზღვარი 36%-ს არაჭარბებს. როგორც გერმანელები უწოდებენ, სწრაფი ფულის სექტორი ამ ქვეყანაში მკაცრად რეგულირდება. ონლაინ სესხებზე ყოველთვიური საპროცენტო განაკვეთი 0.5%-ია, ხოლო ხელშეკრულების პირობების დარღვევის შემთხვევაში ჯარიმის მაქსიმალური რაოდენობა 10 ევროა. 2013 წელს დიდი ბრიტანეთის სავაჭრო პალატამ მაღალ საპროცენტო განაკვეთზე მომუშავე ფინანსური ორგანიზაციების საქმიანობა შეისწავლა და ხელისუფლებას განსახილველად წარუდგინა, რომელშიც მსგავს კომპანიებს მომხმარებლების მიმართ არაკეთილ სინდისიერ დამოკიდებულებასა და მათ მიზანმიმართულ გაკოტრების მცდელობაში ადანაშაულებდა. ახალი რეგულაციები ამ სფეროში მომუშავე კომპანიებისთვის 2015 წლის დასაწყისში დააწესა, რომლის მიხედვითაც ონლაინ საკრედიტაციო ორგანიზაციებს სესხზე ყოველდღიური 0.8%-ზე მეტი განაკვეთის დაწესება აეკრძალათ, ხოლო სესხის მაქსიმალური რაოდენობა 500 ფუნტის ოდენობით განისაზღვრა.
ბრიტანული გამოცემის Guardian-ის ინფორმაციით, ახალი კანონის მიღების შემდეგ გაერთიანებულ სამეფოში 9000-ზე მეტი ონლაინ საკრედიტო ორგანიზაცია დაიხურა, მათ შორის ერთ-ერთი საქართველოში დღემდე ლიდერი ონლაინ კომპანიაა. 2015 წელს მომხმარებლის შეცდომაში შეყვანისა და მათი გადახდის უნარიანობის არასწორად შეფასებისთვის ბალტიისპირეთის სამივე ქვეყანაში, ლიტვაში, ლატვიასა და ესტონეთში 4 მსხვილ მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ფილიალებს საქმიანობის ლიცენზია შეუჩერდათ. დახურული კომპანიებიდან ერთ-ერთის ფილიალი დღეს საქართველოს ბაზარზე წამყვანი ონლაინ კომპანიაა. უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში ონლაინ სასხების საქმიანობა სამართლებრივ ჩარჩოებში მოექცა პოლონეთში, უნგრეთში, სლოვაკეთსა და მალტაში. 11 მაისს ცნობილმა გამოცემამ Washington Post-მა გააცალა ინფორმაცია, რის მიხედვითაც 2016 წლის ივლისიდან კომპანია Google-ი საკუთარ ვებგვერდზე ონლაინ და სწრაფი სესხების რეკლამას აღარ განათავსებს. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც საძიებო სისტემების გიგანტი გლობალურად კრძალავს რაიმე ტიპის ფინანსურ პროდუქტს. Google-ის წარმომადგენლის განცხადებით, აიკრძალება ისეთი სესხების რეკლამირება, სადაც წლიური საპროცენტო განაკვეთი 36% ან უფრო მაღალია. სწრაფი სესხების კომპანიების მოძებნა Google-ის საძიებო სისტემაში ისევ იქნება შესაძლებელი, მაგრამ მათი რეკლამების განთავსება საძიებო შედეგების გარშემო და გვერდებზე აიკრძალება. ევროპისა თუ შეერთებული შტატების საკანონმდებლო გადაწყვეტილებების ფონზე უცნობია, რამდენად მოხდება ჩვენს ქვეყანაში ონლაინ სესხების, თუნდაც რეგულაციის ჩარჩოში მოქცევა. რამდენიმე კვირის წინ ონლაინ სესხების რეგულაციის თემას საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ჩაეხო, თუმცა კონკრეტულ ცვლილებებსა და გადაწყვეტილებებზე საუბარი არ ყოფილა. მანამდე კი სანამ სახელმწიფო ონლაინ სესხების საკითხის დარეგულირებას გადაწყვეტს, ათეულობით სწრაფი სესხის გამცემი ორგანიზაციები თავისივე მიერ დადგენილი წესებით განაგრძობენ მუშაობას. არჩევანი კი მთლიანად თქვენზეა, გსურთ თუ არა მსგავს კომპანიებთან ურთიერთობა.